საგარეჯოს მუნიციპალიტეტმა ეკონომიკურ ფორუმს უმასპინძლა, განიხილეს საგარეჯოში სოციალური, ეკონომიკური, ტურისტული და საინვესტიციო პოტენციალი. ფორუმი კოალიცია ქართული ოსმების საგარეჯოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის თამარ ხიდაშელის საარჩევნო შტაბის ორგანიზებით ჩატარდა. ჩვენ ბიზნესის წარმომადგენლებს ვუთხარით, რომ გარემო თავისუფალი არის, საგარეჯოს ნამდვილად აქვს ეკონომიკური პოტენციალი იმისთვის, რომ სხვადასხვა დარგი განვითარდეს და შესაბამისად მოხდეს სამუშაო ადგილების შექმნა და ადამიანების დასაქმება. შევთანხმდით, რომ ეს იყო გაცნობითი ხასიათის შეხვედრა და ჩვენ გვგეგმავთ ძალიან ინტენსიურ თანამშრომლობას მომავალში.